მურავის ფესტივალის დახურვა გვაქვს თბილისის დღესასწაულის ფარგლებში. წელს ღონისძიება გამართა თორმეტ ქალაქში. ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობაა, რომ ქართული პროდუქციის პოპულარიზაციას შევუწყოთ საზოგადოებაში ხელი. ასევე ძალიან მოსწონს ჩვენი ღონისძიება ბავშვებს და უფროსებისაც საინტერესოა. გასართობი პროგრამით, ანიმატორებით, წნილისა და მურავის კუთხეები მომავალ წელსაც მოივლის საქართველოს. არნეულის სასუსადო ქარხნის წრილისა და მურავის ფესტივალი სრულიად საქართველოში ჩატარდა. ვეთვიეთ ყველა ქალაქს თითქმის. ჩაიარა ძალიან კარგად და მადლობა მინდა გადაუხადო იმისთვის, რომ ასეთი კარგი პროდუქციას დავაზობთ ქართველებს, საქართველოს მოსახლეობას, არამარტო პროდუქციას, სადაც ჩავდივართ ძალიან კარგად ერთობიან ბავშვები. არის გასართობი პროგრამა ბავშვებისთვის, არის დიდებისთვის, არის ბაბუებისთვის, ბებიებისთვის. რა თქმა უნდა, არის გამოფენა გაყიდვა პროდუქციის, წნილისა და მურავის და სადაც ჩავდივართ, არის ხალისი რაც თავარია. და რა თქმა უნდა, უფრო კარგად გაიცნო საქართველოს მოსახლეობამ ჩვენი პროდუქცია.